დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობთ ძალიან საინტერესო თემაზე, რომელიც მე მგონი დღეს ძალიან აქტუალური არის, დასაქმება და დამსაქმებელი. დასაქმებები და დასასაქმებელი. უფლებები და მოვალეობები. იდეაში მარტივი და თან ძალიან რთული ურთიერთობა და სამწუხაროდ, როდესაც ხელს ვაწერთ კონტრაქტს, არასოდეს არავინ არ კითხულობს თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ შეიძლება იზარებოდეს ეს კონტრაქტი, შეიძლება მოიცავდეს 20 ფურცელს და არავინ არ წაიკითხოს, რაზე აწერ ხელს. თუმცა ძალიან ბევრი შემთხვევაა პრეტენზიები. წარე გამოცდილების შემდეგ ადამიანები, როდესაც კონკრეტულ იურისტთან მიდიან, აცნობენ კონტრაქტს და შემდეგ უკვე აწერენ ხელს იმ შემთხვევაში, თუ ყველა პუნქტი დამაკმაყოფილებელია დასაქმების შემთხვევა და ასეთ შეცდომას არასდროს გავიმეორებ, იმიტომ რომ ოფიციალურად არ მქონდა გაფორმებული ხელშეკრულება ზეპირ სიტყვერებს, ზეპირის შეთანხმება იყო და შემდეგ ისე მოხდა, რომ ჩემი ანაზღაურება არ ამიღია დღემდე, ეს იყო რამდენიმე წლის წინ. მე მუშაობდი 5 წელი ერთ-ერთ ტელევიზიაში ჩვენი კოლმეურნეობის თავმჯდომარე გვარდასახელს გადავასახელე 5 წლის განმავლობაში არ გქონდა კონტრაქტი. არანაირი. და ყოველთვის ვიყავით ხოლმე რაღაც ესეთ ბიუროკრატიულ ბურუსში, არასდროს არ ვიცოდით რაღაცა რომ მომხდარი იყო, როგორ უნდა დაგვეცოთ ჩვენი თავი. მოდი ეს შეკითხვებიც დაუსვათ ჩვენ სტუმარს, რომელიც შემოგვიერთდება და უკვე ჩვენთან არის. ზაქარია შველიძე, შრომის სამართლის იურისტი. გამარჯობათ, მოგწონდით. მოგწონდით. გამარჯობა, დიდი მადლობა ეს მოგწონებისთვის გთხოვთ. ჩვენი პირადი ისტორიაც მოვყავით, რამდენიმე მაგალითი მოვიყვანეთ. კიდეული მაგალითი მართალი ხარ. მაშინ როდესაც გარეშე დარჩენილი საკო მაგალითად. ხო, მაშინ როდესაც არ მქონდა ხელშეკრულებაზე ხელი მოწერილი, ეს იყო ზეპირის შეთანხმება. შემდეგ ჩვეულებრივად მე ჩემი მოვალეობა შევასრულე, თუმცა ანაზღაურება დღემდე არ ამიღია. ამ შემთხვევაში მე მაქვს რამე უფლება, რომ თუმცა ეს მინდა აღვნიშნო, რომ იყო სატელევიზიო პროექტი, შესაბამისად პროდუქტი გადიოდა ეთერში. გასაგებია, ამ შემთხვევაში ხო, ანუ მაქვს რომ მუშაობდი და მართლაც შევასრულე. შრომის კანონმდებლობა ითვალისწინებს ზეპირ ხელშეკრულებასაც. ხო, აი ამას არ ცემენ ხოლმე ხშირად პატივს და ამბობენ რომ ზეპირი ხელშეკრულება უკვე 2013 წლის ივლისიდან, როდესაც განხორციელდა შრომის კოდექსში შესაბამისი ცვლილებები, დასაშვებია თუ ურთიერთობა არ აღემატება 3 თვეს. ანუ თუ 3 თვის ფარგლებში დასაქმებული ასრულებს სამუშაოს და დამსაქმებელი შესაბამისად ღებულობს ამ სამუშაოს, რასაკვირველია მას ეკისრება ვალდებულება, რომ განახორციელოს ანგარიშაკოლ გულისხმობს 3 თვემდე ეს ზეპირის შეთანხმების საფუძველზე არის დასაშვები. როგორც კი ეს რო ვთქვათ, 3 თვეზე მეტ ხანს გრძელდება შრომის ურთიერთობა, ამ შემთხვევაში სპეციალური თვის განმავლობაში, როდესაც ირღვევა ეს ზეპირი, როგორ ვამტკიცებთ, რომ აი ეს მოლაპარაკება შედგა დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის. ჩემი სიტყვა იმის სიტყვის წინააღმდეგ არის, ის ამბობს რომ არაფერი არ მოხდა, საუბრობთ ალბათ ანაზღაურების ოდენობაზე პირველ რიგში, ხო? თუნდაც ამ შემთხვევაში პირველ რიგში გამსაზღვრელია თუ რა ფორმით ხდება ანაზღაურების გადახდა, უნაღდო ანგარიშწორებით თუ ნაღდი ანგარიშწორებით. თუ უნაღდო ანგარიშწორებით ხდება, ცალსახად საბანკო ამონაწერი ამ შემთხვევაში შესაბამისი დოკუმენტი ამტკიცებულება, რაც ადასტურებს შესაბამის ანაზღაურებას. შესაძლებელია ამ შემთხვევაში მოწმის ჩვენებაც იქნეს გამოყენებული. ანუ მტკიცებულებად შეიძლება იქცეს ის გადაცემა, რომელიც მე მიყავდა. ეს ძალიან თვალსაჩინო მტკიცებულებაა. საქმიანობა რამდენ ხანში გავასაჩივრებთ ჩვენი აქ არის ჩვეულებრივი ესე ვთქვათ ხანდაზმულობა სახელშეკრულებულ ურთიერთობისთვის, რაც არის გათვალისწინებული 3 წლის განმავლობაში, შესაძლებელია საჩელი შეიტანოს დასაქმებულმა და მოითხოვოს და გარდა ამისა მნიშვნელოვანი ერთი დეტალი, გარდა ძირითადი ანაზღაურებისა, დასაქმებულს უფლება აქვს მოითხოვოს დამატებით ჯარიმა ყოველ ვადაგადაცილებულ დღეზე მთელ გამდიდრების წინაშე ამას ფათაშორის სასამართლო უპრობლემოდ აკმაყოფილებს ყოფილა არაერთი შემთხვევა, როდესაც ძირითად ანაზღაურებასთან ერთად დამსაქმებელს დაეკისრა დამატებით ჯარიმა. მართლა ვფიქრობ, რომ ყოველთვის მომხრევა, რომ ადამიანი როდესაც იცავს თავის უფლებას და ამ შემთხვევაში ჩემი როგორც დასაქმებულის უფლება და შენიც არის ძალიან დარღვეული. შესაბამისად, თამამად შეგვიძლია შვიდად დავიწყოთ ბრძოლა ჩვენი უფლების დასაცავად. 100% დაგროვდებოდა 5 წელიც გავიდა. ამ შემთხვევაში არა, უცნაურად 5 წელი თუ გავიდა, სანდრას საჩელი ხანდაზმულია. ჩვენ ვისაუბრეთ შრომის კოდექსზე, ვახსენეთ უფრო სწორად. როგორ იცავს შრომის კოდექსი დასაქმებულს დამსაქმებლისგან? კი ბატონო, ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ 2013 წელს ივლისში უკვე აღნიშნე, საქართველოს შრომის კოდექსში შევიდა გარკვეული ცვლილებები, რომელმაც მეტნაკლებად დააბალანსა ურთიერთობა დამსაქმებელსა და დასაქმებულის შორის გულისხმობ ძველ კანონმდებლობასთან მიმართებაში, სადაც დამსაქმებელს, რომლის ძალითაც დამსაქმებელს საკმაოდ მრავალი უფლება ჰქონდა გათვალისწინებული, შეუზღუდავი იყო, მაგალითად, წინასწარი გაფრთხილების გარეშე შეეძლო შეეწყვეტა ხელშეკრულება, არც დასაბუთება, ასე ვთქვათ, განახორციელებინა და მიზეზი
შეგიძლია არ მოხვიდა სამსახურში. კი ბატონო, ეს 2013 წლის ივლისამდე, 2013 წლის ივლისის შემდეგ მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდა, დაწყებული ესე ვთქვათ, ხელშეკრულების ვადასთან მიმართებით, როგორც ხელშეკრულების ფორმასთან მიმართებით, სამუშაო დროის რეგულირება, ზეგანაკვეთური შრომის ანაზღაურება და ხელშეკრულების შეწყვეტა. თანმიმდევრულად რომ ვიყოთ, პირველ რიგში ალბათ როგორც უკვე აღნიშნე, ეს არის ხელშეკრულების ფორმა მნიშვნელოვანი. ანუ 3 თვეს თუ აღემატება ხელშეკრულება, ეს ყველა ვარიანტი წერილობით უნდა გაფორმდეს. დამსაქმებას შეუძლია თუ არა თვითონ რაღაც თავის იმპროვიზაციით შეადგინოს რაღაც კონტრაქტი და ამაზე მოგაწერინოს ხელი. ეს ძირითადად ესეც ხდება. როდესაც დასაქმებული კანდიდატი ჯერ კიდევ თავის ინიციატივით გადაწონოს უფლებები თავის მხარეს. ალბათ მნიშვნელოვანი რამაა თუ ხელშეკრულებაში გათვალისწინებულია ის პირობა, რომელიც აუარესებს დასაქმებულის მდგომარეობას კანონთან მიმართ. ხომ მინახავს კონტაქტებს, რაც არის მხოლოდ საუბარი. ეს დათქმა ხელშეკრულების ეს პირობა არის ბათილი. მაგალითად, თუ ხელშეკრულებაში არის მითითებული მინიმალური ანაზღაურება ყოველწლიური შვებულება გულისხმობ შემთხვევაში, თქვათ 20 სამუშაო დღე. კანონით განსაზღვრულია ანაზღაურებადი შვებულება მინიმუმ 24 სამუშაო დღე. ეს პირობა არის ბათილი. იქიდან გამომდინარე, რომ ის აუარესებს დასაქმებულის მდგომარეობას კოდექსთან მიმართებით. სხვა შემთხვევებში პრობლემა არ არის, მხარებს შეუძლიათ შეთანხმდნენ ნებისმიერ პირობაზე, კიდევ ერთხელ მხოლოდ იმ პირობით, რომ მან უნდა გააუმჯობესოს დასაქმებულის მდგომარეობა. ამ შემთხვევაში ჩვენ თვითონ უნდა ვიცოდეთ შესაბამისად ეს კანონი, რომ მოვითხოვოთ თუნდაც 24 სამუშაო დღე, მე უნდა ვუთხრა დასაქმებულს, რომ ეს კანონით ასე არის გათვალისწინებული და შეიძლება შეძლომა. კანონმდებლობით დადგენილია მინიმალური სტანდარტები სამუშაო დროსთან დაკავშირებით, ანაზღაურებად შვებულებასთან დაკავშირებით, ხელშეკრულების შეწყვეტის წესთან დაკავშირებით, რომელიც აუცილებლად ესე ვთქვათ დაცული უნდა იქნეს სამუშაო ადგილზე. კიდევ ერთხელ ვიმტყვი, მიუხედავად იმისა, თუ ხელშეკრულებაში რაც არ უნდა იყოს გათვალისწინებული, ანუ აქ არანაირი შეზღუდვა არ არის, ესე ვთქვათ, დასაქმებულის დაცვა უზრუნველყოფილი არის დამსაქმებლის ესე ვთქვათ თავისუფალ ნებასთან მიმართებით. მინიმალურად ძალიან საფრთხილოა ალბათ ისიც, რომ ზოგ ხელშეკრულებაში წერია არანორმირებული გრაფიკი. ანუ მე რამდესაც მომთხოვს ჩემი დამსაქმებელი შესაბამისად უნდა შევასრულო ის. კი ბატონო, თუმცა ამ შემთხვევაში დამსაქმებელი აძლევს მითითებას დასაქმებულს თუ რა ფარგლებში უნდა შესრულდეს სამუშაო ორგანიზმულ მოწესრიგების ფარგლებში, თუმცა კანონმდებლობით გათვალისწინებულია მაქსიმალური ზღვარი ნორმირებული სამუშაო დროის, რაც არის 40 საათი კვირის განმავლობაში. ეს არის ნორმირებული სტანდარტი არასრულწლოვნისთვის. დიახ, არასრულწლოვნისთვის არის თქვათ 36 საათი ან 24 საათი და თუმცა გარდა ამისა არსებობს ეგრეთ წოდებული ცნება სპეციფიკური სამუშაო რეჟიმის მქონე საწარმოებს, სადაც მაქსიმალური ლიმიტი კვირის განმავლობაში ეს არის 48 საათი. თუ ამას ცდება დასაქმებულის ამ დროს ცდება დასაქმებულის მიერ სამუშაო შესრულება, ეს კვალიფიცირდება უკვე ზეგანაკვეთურ შრომად, რაც უნდა ანაზღაურდეს გაზრდილი ოდენობით. და რა თუ რამდენია ეს გაზრდილი ოდენობა, ეს ხართა შეთანხმებით უნდა იქნეს განსაზღვრული. ეს ყველა კონტრაქტში დევს თუ უნდა მოვითხოვო მე როგორც დასაქმებულმა, რომ აი ეს ნაწილი ეგრეთ წოდებული ოვერთაიმების ჩადებული იყოს კონტრაქტში, რომ მე უკვე საბუთით მოვითხოვო ამის ანაზღაურება. ეს უკვე კანონმდებლობით არის გათვალისწინებული, როგორც მინიმალური სტანდარტი და ეს როგორც შრომის კოდექსში არის მითითებული, რომ ეს არის არსებითი პირობა ხელშეკრულების და თუ მხარები შრომით ურთიერთობა ითვალისწინებს ზოგადად ზეგანაკვეთურ სამუშაოს, ის აუცილებლად უნდა იქნეს მითითებული, გულისხმობ ანაზღაურების ოდენობა ზეგანაკვეთური შრომისათვის. სამწუხაროდ ესაც კომპანიაში ოდნავ ზედმეც მოითხოვ, ეს დამოკიდებულება არის, ანუ არ გინდა არაკეთებ და მიბრძანდით. ახლა ზოგადად შენერს მოძებნი დღეს. შეუცვლელი არავინ არის, ეს არის ძირითადად კომპანიების ისეთი მთავარი ზოგადად. ვინ ამოწმებს მას შემდეგ რაც შეიცვალა კოდექსში შევიდა რაღაც ცვლილებები, ვინ ამოწმებს რამდენად ზედმიწევნით ხდება აი ამ ყველაფრის შესრულება, რაზეც ნაწილობრივ ახლა ვისაუბრეთ. მნიშვნელოვანი საკითხი არის, სამწუხაროდ, ანუ ამ შემთხვევაში არ არსებობს სახელმწიფო მექანიზმი, მაკონტროლებელი ორგანო სამუშაო ადგილზე, რომელიც ესე ვთქვათ, უზრუნველყოფს შრომით ურთიერთობაში მინიმალური სტანდარტების დაცვას. არსებობდა ესეთი ორგანიზაცია, შრომის ინსპექცია, რომელიც გაუქმდა 2006 წელს და მას შემდეგ უკვე ეს პრობლემა დგას წელსახად, ესე ვთქვათ, თუ ვინ უნდა უზრუნველყოს სამუშაო ადგილზე მინიმალური სტანდარტების დაცვა, დასაქმებულს რჩება ერთადერთი მექანიზმი, რომ ის ადგეს და წავიდეს სასამართლოში და იდაოს სასამართლოში, რომ უზრუნველყოს მინიმალური სტანდარტები. თუმცა ამ შემთხვევაში სპეციფიკა რა არის, რომ ძალიან რთულია მოქმედი თანამშრომელი დასაქმებული ადგეს და იდაოს მოქმედი დამსაქმებლის მიმართ, ეს ადამიანური და ესე ვთქვათ, გარკვეული კულტურის სოციალური ფაქტორებიდან გამომდინარე, პრაქტიკულად ესეთ შემთხვევები ქართულ შრომის სამართლების სივრცეში არ არსებობს, როდესაც მოქმედი თანამშრომელი დაობს მოქმედი დამსაქმებლის წინააღმდეგ, ვთქვათ, ზეგანაკვეთურ შრომასთან დაკავშირებით და ამის პარალელურად გრძელდება შრომის ურთიერთობა.
მუშაობას ჩვეულებრივად. თუმცა ამის მაგალითები უამრავი არსებობს იგივე დასავლეთის პრაქტიკაში. გამიგია და მინდა რომ თქვენთან გადავამოწმო რამდენად მართალია ის ინფორმაცია რომელიც მე მითხეს. გარკვეულ შემთხვევებში როცა ხდება კონტრაქტის ანულირება, დამსაქმებელი არის ვალდებული რამოდენიმე თვის განმავლობაში ის ხელფასი რომელიც კომპენსაცია უხადოს. კი ბატონო, ამ შემთხვევაში ალბათ შეგვიძლია შევეხოთ ხელშეკრულების შეწყვეტის წესსაც და მიზეზის მნიშვნელოვანია. კი ბატონო, უკვე მიზეზიც არის განსაზღვრელი. პირველი, დამსაქმებელი ვალდებულია გააფრთხილოს დასაქმებული ერთი თვით ადრე შრომითი ხელშეკრულების შეწყვეტის შესახებ, ან 3 დღით ადრე ერთი კითხვა მაქვს, ეს ასეა ორივე შემთხვევაში, კერძო კომპანიაში როდესაც მუშაობთ და საჯარო სამსახურში. სახელმწიფო სამსახურში მინდა გითხრათ, რომ განსაზღვრულია კონკრეტულ ხელშეკრულების შეწყვეტის საფუძველთან მიმართებაში, უფრო მაღალი სტანდარტია, ასე ვთქვათ, განსაზღვრული იმის მიხედვით, რა არის საფუძველი. გაწერილი თუნდაც შეიძლება კერძო ორგანიზაციებს, რასაც ცალსახად შრომის კოდექსი არეგულირებს, ეს უკვე მოქმედებს კერძო ორგანიზაციების მიმართ, ანუ აფრთხილებს ერთი ვარიანტი 30 დღით ადრე, ან მეორე 3 დღით ადრე და ამ შემთხვევაში დასაქმებულმაც უნდა გააფრთხილოს რაღაცა პერიოდი. ამ შემთხვევაში უკვე დასაქმებული აფრთხილებს 30 დღით ადრე, თუ მას უნდა რომ დაადოს სამსახური და რაც შეეხება კომპენსაციას, თუ ერთი თვით ადრე ხდება გაფრთხილება დამსაქმებლის ინიციატივით, ამ შემთხვევაში კომპენსაციის ოდენობა არის ერთი თვის შრომის ანაზღაურება. ანუ ერთი თვე პლუს დამატებით ერთი თვე და თუ 3 დღით ადრე აფრთხილებს დამსაქმებელი დასაქმებულს, რომ 3 დღეში უნდა დატოვოს სამუშაო, ამ შემთხვევაში კომპენსაციის ოდენობა არის 2 თვე. 2 თვე უნდა გაუნაზღაუროს და მინახავს მიზეზს, რაც შეეხება მიზეზს, როგორც აღნიშნე 2013 წლამდე დამსაქმებელს ასე ვთქვათ, არ ჰქონდა ვალდებულება, რომ მიესწრებინა მიზეზი და შემდგომ თქვათ იგივე დაესაბუთებინა სასამართლოში, ამ შემთხვევაში კანონით დადგენილია კონკრეტული საფუძვლები თუ რა შემთხვევაში არის დასაშვები ხელშეკრულების შეწყვეტა. ამავდროულად კანონი თვალისწინებს თუ რა შემთხვევაში არ არის დასაშვები ხელშეკრულების შეწყვეტა, თქვათ იგივე დისკრიმინაცია და თქვათ ამ შემთხვევაში თუ დასაქმებული ქალბატონი არის ორსული ფეხმძიმე, იგი შეატყობინებს დამსაქმებელს, რომ ის არის ფეხმძიმე და დეკრეტული შვებულების განმავლობაში მასთან ხელშეკრულების შეწყვეტა აკრძალულია. საინტერესო თუ არსებობს რაღაც მინიმალური თანხა, რომელიც საათობრივად უნდა ანაზღაურდეს. ჩვენ სამსახიობებს საერთოდ ძალიან ბევრი ამ სპეციფიურად გვაქვს, ჩვენთან არც ოვერტაიმებს დიდად არ წყალობენ და არც არაფერს, მაგრამ კანონმდებლობით ამ ეტაპზე საქართველოს შრომის კანონმდებლობა ზოგადად საქართველოს კანონმდებლობა მინიმალურ ხელფასს ესეცნებას არ ითვალისწინებს. ანუ შეიძლება საჯარო სამსახურში არის გათვალისწინებული, თუმცა არა კერძო სექტორში. ეს აბსოლუტურად კერძო სექტორში ადამიანი შეიძლება დაქირავებული იქნას და მას დაენიშნოს ხელფასი 8 ლარი. აი ეს უკვე არა 8 ლარი არა, ეს არის საკმაოდ ძველი ბრძანებულება საქართველოს პრეზიდენტის 99 წლის დათარიღებული, სადაც მინიმალური ხელფასი არის 25 ლარი. ანუ ეს მე არ და სავალდებულო კერძო და ყოველთვიური ანაზღაურება. ანუ ეს არის იმდენად არა ისე ვთქვათ ლოგიკური და ეს პრაქტიკულად არც გულისხმობს იმას, რომ საქართველოში მინიმალური ხელფასი არის დადგენილი. თუმცა ამ შემთხვევაში 8 ლარი ნამდვილად არ იქნება ყოველთვიური ანაზღაურება და ანაზღაურება. დღეს შრომის კოდექსში რა ხარვეზებია რაც უნდა გამოსწორდეს? ესეთი კონკრეტული. კი ბატონო, ერთი პრობლემა რაც კი ბატონო, ერთი პრობლემა იდეალური რო გახდეს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი მოდიფიკაცია ჩაუტარდა. დასაქმებულის ინტერესის ეს რო თქვა გათვალისწინებით, თუმცა შესაძლებელია მაგრამ ერთგვარად ჩვენ ამოვხდით შეიძლება დასაქმებულის და დამსაქმებელის ჩვენი მოქალაქეა. ერთ-ერთი პრობლემა რაც შეიძლება შესაძლებელია არსებობდეს დასაქმებულის ინტერესის გათვალისწინებით, ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს კანდიდატზე ან მომავალ დასაქმებულზე, ის არის რომ მას დამსაქმებელი არ არის ვალდებული დაუსაბუთოს გადაწყვეტილების საფუძველი თუ რის გამო არ ხდება მისი სამუშაოზე აყვანა. ეს ლოგიკურია, თქვა, დამსაქმებლის ინტერესის გათვალისწინებით, თუმცა შესაძლებელია აქ არსებობდეს გარკვეული რისკი დისკრიმინაციის, ანუ დისკრიმინაციული ნიშნით არ ხდება ადამიანის სამუშაოზე აყვანა და მას აქვს ეჭვი გარკვეული რომ მის მიმართ ქონდა დისკრიმინაციას, მაგრამ დამსაქმებელი არ არის ვალდებული გამართოს თუ მიზეზი რის გამო არ მოხდა სამუშაოზე აყვანა. ერთ-ერთი პრობლემური საკითხი რაც ასევე შესაძლებელია იყოს, ეს არის ზეგანაკვეთური შრომის ანაზღაურების ოდენობა. ანუ მე აღნიშნე რომ ეს არის უნდა იყოს მინიმუმ გაზრდილი ოდენობით ნორმირებული ეს ვთქვათ ანაზღაურებასთან მიმართებით, თუმცა რა ოდენობა უნდა იყოს ეს გაზრდილი ამის შესახებ კანონში არ არის მითითებული, კი ბატონო. ნუ გარდა ამისა, ახლა მეორე მხრივ თუ შევხედავთ დამსაქმებლის ესე ვთქვათ კონტექსტში, შესაძლებელია დამსაქმებელმა წარმოაჩინოს პრობლემად ხელშეკრულების შეწყვეტის გართულებული პროცედურა, რომელიც ერთგვარად ესე ვთქვათ დაიხვეწა და მიუახლოვდა საერთაშორისო სტანდარტს და იგი ვალდებული ერთი მხრივ დაიცვას გაფრთხილების ვალდებულება, მეორე მიუთითოს მიზეზი და თუ დასაქმებულს მიაჩნია რომ ეს მიზეზი არის უკანონო, იგი ვალდებულია შემდეგ დაასაბუთოს აი ესე ვთქვათ ამ მიზეზის კანონიერება უკვე სასამართლოში თუ რამდენად საფუძვლიანად და
სამართლებრივად გამართული იყო დასაქმებულთან ხელშეკრულების შეწყვეტა. აი ამ დახვეწილ და გაუმჯობესებულ კოდექსში რა არის ჩადებული დასაქმებულის წასახალისებლად მოტივაციის გასაზრდელად? არის რაღაცა კონკრეტული ვადები, როდესაც თუნდაც პრემიის სახით მას უნდა მივცეთ წახალისება, ან კვალიფიკაციის ასამაღლებლად რაღაცა პერიოდულად მისი რაღაცა კონკრეტულ კურსებზე ან სემინარებზე გაგზავნა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რას ვაკეთებთ წასახალისებლად? გავს ესე ვთქვათ რეგულირება საქართველოს შრომის სამართალი, საქართველოს შრომის კოდექსი არის. ისე პრეცედენტი თუ არსებობს თუნდაც დასავლურ კოდექსში. კი ბატონო, ეს უკვე აბსოლუტურად დამოკიდებულია მხარეთა შეთანხმებაზე, პირველ რიგში გულისხმობ დამსაქმებლის კეთილნებას. თუ რამდენად იგი არის თანახმარო, ვთქვათ, წაახალისოს დასაქმებული, გულისხმობ პრემიის გადახდას, ნამუშევარის შესაბამისად, ან იგივე ვთქვათ მე-13 ხელფას, რომელიც გარკვეულ ესე ვთქვათ, იგივე საახალწლოდ შესაბამისი ესე ვთქვათ. ეს არის დამოკიდებული ალბათ კეთილნებაზე. კიდე ესე ვთქვათ დავაზუსტოთ დასაქმების კეთილნება. კარგი წახალისება. დასაქმებულის მოლაპარაკების ძალაუფლება თუ მას რამდენად გააჩნია, თუ რამდენად ძლიერი თანამშრომელი არის, გულისხმობ კვალიფიკაციას, უნარჩვევას, გამოცდილებას და აი ეს მისი ესე ვთქვათ კვალიფიკაცია, უნარჩვევა რამდენად აძლევს მას შესაძლებლობას, რომ დაიყოლიოს მოლაპარაკების კონტექსტში. დეკრეტზე ნაწილობრივ ერთადერთი ახსენეთ თქვენ, რომ არ შეიძლება ხელშეკრულება შეუწყდეს ადამიანს, რომელიც არის დეკრეტულ მშვიდობაზე. თუმცა კანონმდებლობით დადგენილია დეკრეტული მშვიდობა, რომელიც ჯამში არის 730 კალენდარული დღე. თუმცა აქედან ანაზღაურებადია 183 კალენდარული დღე და ეს რა თქმა უნდა ანაზღაურდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან ამ შემთხვევაში ფიქსირებული თანხა არის 1000 ლარი მიუხედავად იმისა თუ რა ანაზღაურება აქვს გათვალისწინებული დასაქმების. ეს ფიქსირებულია. კი ბატონო, ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ოღონდ გულისხმობ ამ შემთხვევაში ეს არ არის ერთი, ანუ ეს არის ერთჯერადი გადასახდელი თანხა. და სხვაობას ან ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ანაზღაურებას რამდენად გადაიხდის დამსაქმებელი, ეს უკვე მის კეთილნებაზეა კიდევ ერთხელ დავუმატებთ. თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, დასაქმებულის უფლებები უფრო ხშირად ირღვევა თუ დამსაქმებლის? შეგიძლიათ რაღაც ისეთ საინტერესო кейსები გაიხსენოთ? ნუ ამ შემთხვევაში ახლა წალსახად გულისხმობ ისევ და ისევ 2013 წლამდე მოქმედ რეგულირებას, რომელიც დამსაქმებელს აძლევდა უფლებას და შეძლოს რომ შეეწყვეტა ხელშეკრულება აუხსნელად მიზნების გარეშე და ეს ძალიან ხშირად იწვევდა დისკრიმინაციულ ესე ვთქვათ შემთხვევებს, ანუ დისკრიმინაციული ნიშნით ხელშეკრულების შეწყვეტა. ვთქვათ ამ შემთხვევაში არის ესე ვთქვათ პროცენტულად თუ შეგვიძლია შევაბასოთ თუ რა ნიშნებით ხდება დისკრიმინაცია შრომით ურთიერთობაში, ნუ ესე ვთქვათ ლიდერი ამ მხრივ არის პროფესიული კავშირის წევრობის ნიშნით ხელშეკრულების შეწყვეტა. ყოფილა შემთხვევები ვთქვათ ეთნიკური წარმომავლობის ნიშნით, ვთქვათ ოჯახური მდგომარეობის ნიშნით, ვთქვათ იგივე სქესის ნიშნით, გულისხმობ ამ შემთხვევაში ზოგადად სასამართლო პრაქტიკას, რომელიც ესე ვთქვათ საკმაოდ უხვი არის დასაქმებულთან ხელშეკრულების შეწყვეტის თვალსაზრისით. ასე რომ დავიცვათ ჩვენი უფლება. და შეიძლება ვიცოდეთ, შენ სირდა მას შემდეგ რაც ცვლილებები შევიდა. იცით რა, ეხლა უფრო მე რასაც ვაკვირდები ჩემი შეფასებით, ზოგადად მატულობს სასარჩელო მოთხოვნები და ძალიან მატულობს სამსახურში აღდგენის პრეცედენტები. იქიდან გამომდინარე, რომ კანონმდებლობა უკვე იძლევა ამის საშუალებას და სასამართლოც ამ მხრივ საკმაოდ მოქნილად უყურებს ამ. საკმაოდ დავიცვათ და ალბათ პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ, რომ გვაქვს წარმატებელია რომ დავიცოდეთ ჩვენი უფლებები და მოვალეობების პუნქტებია და შემდეგ უკვე ბრძოლა ჩვენი უფლებების დასაცავად თუ ის ილახება. რომელიმე ძალიან კარგია რომ დაიწყო უკვე ეს ნაბიჯები იდგმება ნელ-ნელა ამ კულტურულობა. კიდევ ერთხელ ამ შემთხვევაში პრობლემა იკვეთება, რომ არ არსებობს სახელმწიფო ორგანო, რომელიც თქოთ შესაძლებელია თქოთ დაარეგულირებდა ამ საკითხს და კონტროლის მექანიზმებიდან გამომდინარე შეამოწმებდა თუ რამდენად არის დაცული სამუშაო ადგილზე შრომითი სტანდარტები, თუმცა ეს ცვლილებები რომელიც შევიდა ხო კანონში, რამდენად არის გათვალისწინებული და ალბათ ამის აღსრულების მექანიზმსაც შესაბამისად კანონმდებლობა მომავალში გაითვალისწინებს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რჩევებისთვის. რეკლამის დრო არის ჩვენს ეთერში, დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ, დაგვალოდეთ არ გადართოთ.